სამტრედიელი, ცოლ-ქმარი, რეზო და მანანა, ვაშაკიძეები, პრეზიდენტ, სააკაშვილს, საქართველოს, მოქალაქეობის, ჩამორთმევის, თხოვნით მიმართავენ. მიზეზი, ოჯახის, უკიდურესი, გაჭირვებაა, ვაშაკიძეებმა, შემოსავალი, მას შემდეგ დაკარგეს, რაც დიდ ჯიხაიშში, საქალაქთაშორისო, სამარშრუტო, ხაზებზე, სამეწარმეო, საქმიანობას, ვეღარ ახერხებენ. ამის მიზეზი კი ავტოსადგომის ტერიტორიაზე მათთვის გამოყოფილი ადგილი 10-წლიანი ხელშეკრულების ვადის დასრულის შემდეგ ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილებით აუქციონზე გაიყიდა. ვაშაკიძეები აცხადებენ, რომ ხელშეკრულების გაგრძელების თხოვნით ხელისუფლებას რამდენჯერმე მიმართეს, მაგრამ უშედეგოდ. ვაშაკიძეები სამარშრუტო ხაზებზე სამეწარმეო საქმიანობით 1996 წლიდან იყვნენ დაკავებული. დავრჩი ჰაერში, ვერ ვასრულებს სამეწარმეო საქმიანობას. ძალიან შეზღუდულ მდგომარეობაში ვარ. არა მაქვს არსებო საშუალება. შვილები უმუშევარი მყავს, არც პირობები მაქვს, არც სახნავსათესი შემისრულებია. სოფლისთვის და ოჯახისთვის უმუშევარი შვილები მყავს. იძულებული ვარ ტოლვილის სტატუსი მომანიჭოს საქართველოს პრეზიდენტმა, თავისი თავშესაფარი ადგილი მიმიჩინოს. პრეზიდენტის სახელზე გავაგზავნეს სამჯერ წერილი. არცეთი არ მივიდა. ორჯერ მეუღლე ჩავიდა, ორი ღამე იქ ათია, ნუ პრეზიდენტ შეხვედრა და არ მიიღო. იმის შემდეგ, აგერ 10-15 წელია, სულ ასე ნერვიანობაში ვართ.